მოგესალმებით. დღეს მინდა ვისაუბრო სრულიად სხვა თემაზე. ჩვენ უკვე სასწავლო პროგრამით, ეროვნული სასწავლო პროგრამით გათვალისწინებული გადაცემები გავაკეთეთ, ჩავწერეთ და მინდა დღეს ჩემი გადაცემა იყოს შემეცნებითი, რა თქმა უნდა, რომელიც აქტუალურია და დღევანდელობასთან არის პირდაპირ კავშირში და არის ყურადსაღები და გასათვალისწინებელი. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მივულოცავ ყველა მომავალ სტუდენტს უკვე დღესდღეობით ჯერჯერობით ისევ აბიტურიენტებს, წარმატებას ვუსურვებ მათ ენერგიას, ხალის, მომავალი ნაბიჯების გადადგმაში და აი ამ დროს ხდება სწორედ აქტუალური ხოლმე, რომ აქვთ ძალიან დიდი გეგმები. ეს გეგმები ითვალისწინებს სულ სხვადასხვა ემოციებს და აი ამ ემოციებიდან გამომდინარე ძალიან ბევრი აბიტურიენტი ფიქრობს, რომ მხოლოდ აქ კი არ ისწავლოს, არამედ გააგრძელოს მან სწავლა ევროპის პრესტიჟულ სასწავლებლებში. Ну, როგორც საშუალება მიეცემათ ამის, ძალიან ბევრი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ კარგი აკადემიური მოსწრება კონდეს, რომ შემდგომ მოახერხოს წასვლა. მიწევით იქნება ის თუ სხვადასხვა პროგრამებით და აი ამასთან დაკავშირებით მე გამიჩნდა ასეთი აზრი და მინდოდა რომ მესაუბრა ამ აქტუალურ საკითხზე, რაც არის, აი რაც ეხება და რასაც ეხება დღევანდელობა და რაც არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ყველა მოსწავლეს და ყველა აბიტურიენტს აქვს, კიდევ ვამბობ, თავისი გარკვეული ცოდნის ბაზისიდან გამომდინარე გეგმები, რომელიც ითვალისწინებს აქ ევროპული აკადემიებია თუ ევროპული სკოლებია თუ სხვადასხვა სასწავლებლების აქ სწავლის შემდეგ გაგრძელებას ევროპულ პრესტიჟულ სასწავლებლებში. და რატომ არის ეს? როდესაც კითხვას ვსვამ ხოლმე, მეუბნებიან, რომ ძალიან ბევრი უმეტესობა, რომ იქ არის თავისუფლება. და აბსოლუტურად თავისუფალია გადაწყვეტილებებში, აზრში, ქმედებაში თითოეული მათგანი და იქ ყველაფერი მიღებულია, დაშვებულია, რომ იქ სწავლა, ანუ ფართო პერსპექტივებს აძლევს ნებისმიერ მათგანს და ნუ რა თქმა უნდა, ცოდნასაც იძენენ და კიდევ სხვა სამომავლო პერსპექტივებიც აქვს და აი რა არის აქვთ და რა არის ეს თავისუფლება? თავისუფლებას როდესაც ვკითხულობ ხოლმე ლიბერალიზმზე, ანუ ლიბერალურ კანონებზე, ანუ ლიბერალიზმი არის თავისუფლების მომცველი, მეუბნებიან და ძალიან ბევრმა არ იცის სინამდვილეში საიდან მოდის ეს ყველაფერი და რა არის მისი ნამდვილი არსი, შინაარსი. და ამაზე მინდა დღეს რომ ვისაუბრო. მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ ლიბერალიზმის ფუძემდებელია ჯონ ლოკი და სიტყვა სიტყვით ლიბერალიზმი ნიშნავდა თავისუფლებას. მართლაც თავისუფლება, შინაგან თავისუფლებას, პოტენციალის გამოვლენას ყოველგვარი ჩარჩოებისა და საზღვრების გარეშე და აი აქ მარტინ ლუთერ კინგიც კი ამ თავისუფალი პოტენციის გამოვლენას, ანუ შინაგან თავისუფლებას თვლიდა გადამწყვეტად ამ ლიბერალური კანონების ამოქმედების დროს. სიტყვა სიტყვით ლიბერალიზმი საიდან არის ახლა წამოსული? ლიბერი ეს გახდათ თვითონ მითოლოგიიდან აღვირახსნილი მექალთანე, ბილწი, მრუში ღმერთი, რომელიც იყო აბსოლუტურად უარყოფითი
აი ამ მითოლოგიაში უარყოფითი პირი და აი აქედან არის წამოსული, მაგრამ ეს იყო შელამაზებული კონტექსტით მოცემული. ორი სახე გახლდათ ლიბერალიზმისა, ეს იყო კლასიკური ლიბერალიზმი და ეს იყო თავისუფალი ლიბერალიზმი. კლასიკური ლიბერალიზმი კიდევ რაღაც ეგრეთ წოდებულ რაღაც თავის ჩარჩოში ჯდებოდა, ანუ არ გადადიოდა იმაზე მეტ საზღვრებს, რაც არ იყო საჭირო, მაგრამ თავისუფალ ლიბერალიზმს რაც შეეხება, ის აბსოლუტურად ყველანაირად იყო მართლაც მიზანმიმართულად, თანაი რა არის მნიშვნელოვანი, მიზანმიმართულად იყო ყოველგვარი საზღვრების და ყოველგვარი მიმართულებების გარეშე და ეს ითვალისწინებდა რას? ითვალისწინებდა იმას, რომ უნდა მომხდარიყო სხვადასხვა ადამიანების ერთობლიობა, გაერთიანება და ეს გაერთიანება მოიცავდა იმას, რომ ისინი უნდა ყოფილიყვნენ თავიანთი მცნებებით, თავიანთი აზროვნებით, თავიანთი მსჯელობით ერთნი, ერთიანი, უნდა ყოფილიყო აბსოლუტურად შემოცლილი ყოველგვარი იდეა რელიგიურობისა, ესთეტურობისა, კულტურისა, იდენტობისა, რაც მათ ხელს უშლიდათ. და მაგალითად აი ხა თუ სტალინის პერიოდზე ვიმსჯელებთ, ხომ ჩვენ მაინც იქიდან მოვდივართ, ხომ? სტალინის რეჟიმისთვის აბსოლუტურად მიუღებელი იყვნენ, ანუ ლიბერალური აზროვნების წარმომადგენლები იყვნენ ის ადამიანები, ვინც ვერ ერგებოდა და არ ჯდებოდა იმ ეგრეთ წოდებულ დოგმაში, ანუ იმ შემოსასრულ წრეში, რასაც აი ეს უკაცრავად პროლეტარიატული აზროვნება ერქვა. და ზდევნიდნენ ასეთ ადამიანებს. ასეთი ადამიანები ძალიან ბევრი იყვნენ, ბრონსკი მაგალითად, ხომ? ბორის პასტერნაკი რუსეთში, აგერ საქართველოში 37 წელს რამდენი მნიშვნელოვანი მოღვაწე, ხელოვანი, მწერალი, პოეტი გადააყოლეს, ამაზე მე გადაცემებში ვისაუბრე. და ეს აქ რაც შეეხება აი ამ საბჭოთა სისტემას, მაგრამ თვითონ შემდეგ ნახეთ, აი ეს ერთიანობა მოხდა იმ ადამიანთა ტოლერანტობას ამბობდნენ ისინი, რომ ტოლერანტი უნდა ყოფილიყო თითოეული ერი. ან ტოლერანტობის საფარველ ქვეშ ყოველგვარი თავისუფლება, ანუ იქნა აღიარებული და ეს იდენტობა დაიკარგა. დაიკარგა ეს იდენტობა და თვითონ სხვათაშორის ჯონ ლოკმა შემდეგ აღიარა, რომ ყველაზე ჰუმანური ეს არის ქრისტიანობა, მართლმადიდებლური სარწმუნოება, ქრისტიანობა, რომელიც რაღაცით აკავებს ადამიანებს, რომ ისინი არ გადავიდნენ ჯანსაღი ფუნდამენტური ცოდნიდან და შემეცნებიდან, აზროვნებიდან, აღვირახსნილობამდე. ის აკავებს ადამიანებს, რომ მასში ჰუმანურობა არ ჩაკვდეს. თვითონ ფუძემდებელმა, ლიბერალიზმის ფუძემდებელმა ჯონ ლოკმა წლების შემდეგ აღიარა ეს. და ამას სხვათაშორის ბევრი იზიარებდა შემდეგ და ბევრი ამბობდა ამის შესახებ, რომ ეს მართლაც ასე უნდა ყოფილიყო. თვითონ ჩვენთან საქართველოში ჩვენი ბრწყინვალე მწერლები, გამოჩენილი საზოგადო მოღვაწეები, ილია ჭავჭავაძე და ვაჟა ფშაველაც გვეყოფა იმისთვის, რომ ჩვენ ვიცოდეთ თუ ლიბერალურ აზრებს და ლიბერალურ იდეას აღიარებდა ილია, და ლიბერალური მოწყობის ქვეყანა უნდოდა სწორედ პირველი იყო, სწორედ რომელიც ცდილობდა, რომ აი ამ ჯანსაღი ეროვნული ფესვებიდან გადაცდენა არ მომხდარიყო, პირიქით მომხდარიყო ამ ლიბერალური საუკეთესო კანონების შემოტანა, ის რაც მისაღები იყო, ჯანსაღი იყო ჩვენთვის და აი ამ ეროვნულ ფესვებზე
მომხდარ იყო მისი აღმოცენება და თითოული ადამიანის აზროვნების ჩამოყალიბება, რომელიც იქნებოდა მხოლოდ და მხოლოდ სასარგებლო თითოული ადამიანისათვის, მოზარდისათვის, ახალგაზრდა იქნებოდა ის თუ იქნებოდა ის უკვე ჩამოყალიბებული დიდი ადამიანი. ასევე ფიქრობდა ვაჟა ფშაველას ეს იყო აბსოლუტურად ფუნდამენტალური ცოდნის შესაბამისი აზრი, როდესაც ადამიანი კი არ გადადიოდა სხვა ერების, სხვა ქვეყნების ცუდათ, ასე ვთქვათ, კი არ გადადიოდა მათ საზღურებში. ამას ხშირად ვიმეორებ ხოლმე, მაგრამ სხვანაირად არ ვიცი ეს როგორ უნდა ითქვას, იმიტომ რომ საზღურებია სწორედ ის, როდესაც შენ სხვა ქვეყნის, სხვა ერის კულტურულ სადავეებს, ეთნოს, მის დამახასიათებელ ნიშანთვისებებს ხელყოფ და ვაჟა ამას აუცილებლად ამბობდა და ყოველთვის აღნიშნავდა, რომ ეს არ უნდა მომხდარიყო, ეს არ იყო სწორი, ეს არაფრით არ შეიძლებოდა და მე აუცილებლად შევეხები და განვავრცობ ამას, კოსმოპოლიტიზმი თუ პატრიოტიზმი, აი ამ წერილში ბრწყინვალედ აქვს თავისი პოზიცია გამოხატული, თავისი მსჯელობით, თავისი არგუმენტებით და სრული მოდელია თუ როგორ უნდა ყოფილიყო ქართული აზროვნების აკადემიურად მოაზროვნე ადამიანების ცხოვრება მოწყობილი და კიდევ შევეხები ამას. ახლა ლიბერალური სადავეები, ანუ თავისუფლების საბურველში გახვეული ძალიან ბევრ ადამიანს აწყობდა. ის ასეთი ადამიანები იკრიბებოდნენ, იყვნენ ეს საზოგადოების წევრები, ის საზოგადოების წევრები, რომლებიც რაღაცით თავისუფლებას ვერ გრძნობდნენ კანონის წინაშე და იკრიბებოდნენ და ისინი ცდილობდნენ, რომ ამ ერთიანი ნიშნით, როგორც დისკრიმინაციული ნიშანი, რომ დისკრიმინაციას უწევდნენ მათ და ისინი იყვნენ ძალიან დატანჯულები, არ იყვნენ კარგად დაფასებულები და მათ ძალიან ებრძოდნენ, აი ამ ნიშნით ერთიანდებოდნენ და ცდილობდნენ, რომ თავიანთი სიტყვა ეთქვათ. და აი ამ თავიანთი სიტყვის თქმა ასე უბრალოდ არ ხდებოდა. აქ იყვნენ, ჩდებოდნენ მათი დამცველები, იყვნენ ეს NGO-ები, იყვნენ ეს სხვადასხვა ორგანიზაციები და ისინი ცდილობდნენ ნელ-ნელა ჩანერგილიყვნენ სახელმწიფო სტრუქტურებში, რადგან სახელმწიფო სტრუქტურებში შესვლა მათთვის იყო მომგებიანი, რადგან ადვილად მოხდებოდა იმ იდეის მატერიალიზება, რაც მათ სურდათ და რაც მათ ასე ძალუმად უნდოდათ. საიდან მოდის ახლა სათავე და სათავეები აი ამ ლიბერალური აზროვნებისა? ეს არის ერთიანი სისტემა, ერთიანი სისტემა ყოველგვარი იდენტობის გარეშე, ენის გარეშე, სარწმუნოების გარეშე, რომელსაც არ გააჩნია არაფერი იდენტური და არის ყველაფერი საერთო, ანუ კოლექტიური, და ამას ქადაგებს ლიბერალიზმის სახელით ეს დიდი უზარმაზარი მასონთა გაერთიანება. მასონთა გაერთიანება, ეგრეთ წოდებული გლობალიზაციის მამები, პირველად ჩამოყალიბდნენ შორეულ წარსულიდან, ანუ შორეულ წარსულში. ეს გახლდათ 1656 წელს და სულის ჩამდგმელი გახდათ ელიას ეშმოლი. პირველი ეს გლობალიზაციის მამამთავარი იყო ის, მასონური ლოჟა შეიქმნა ინგლისში, შემდეგ უკვე განვითარდა 1726 წელს, ძალიან ბევრი ლოჟა შეემატა მათ და
დედა ლოჟას სახელით იყო ცნობილი და მასში იყო შემავალი ძალიან ბევრი პატარ-პატარა ლოჟა მასონური, რომელიც ემორჩილებოდა ამდით ლოჟას. სიტყვა სიტყვით ითარგმნებოდა როგორც ქვის მთლელი, აი ამას ნიშნავდა ეს და აი ამ მიიღეს პირველად კანონი, ეს კანონი გახდა ანდერსონის კონსტიტუცია და ეს გრძელდებოდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში 1941 წლამდე. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს ისეთი დიდი ადამიანები, პიროვნებები, როგორიც არის მაგალითად ელიზაბეთ მეორე, გახლავთ მასონური ლოჟის წარმომადგენელი წევრი და ვინეიდან ქალი კონსტიტუციით არ შეიძლებოდა, მისი ხელდასმა მოხდა მისი ბიძაშვილის ედუარდის წყალობით, რომელიც დღესაც მის გვერდით იმყოფება. ასევე რაც არ უნდა გაგვიკვირდეს, აღარაფერი არ არის გასაკვირი, რომ აი აქ იყვნენ ისეთი ადამიანები, რომელთა დიდი წვლილი ჰქონდათ თავიანთი ქვეყნის აღმშენებლობაში და მაინც ესენი იყვნენ ბენჯამინ ფრანკლინი, თომას ჯეფერსონი, ჯორჯ ვაშინგტონი და როდესაც ვაშინგტონი, ქალაქი ვაშინგტონი შენდებოდა, სწორედ მისი თაოსნობით მასონური წესით ჩადუღაბებული იქნა ქვა, აი ამ მასონური მნიშვნელობით, ანუ წესით, ამ ქალაქის მშენებლობის დროს და ასე ჩაშენდა. ახლა აი ამასთან დაკავშირებით მინდა კიდევ ერთ დეტალზე გავამახვილო ყურადღება. შუა საუკუნეებიდან მოდიან ისინი და ჩვენ ვიცით ტამპლიერები, ახლა სხვადასხვა კონტექსტით შეგვიძლია, ძირითადად გრალის თასის მცველები იყვნენ ტამპლიერები, ახლა ამაზე მე არ ვისაუბრებ, მე მინდა სულ სხვა კონტექსტით ვისაუბრო და ეს ტამპლიერებიც, როდესაც შემოვიდნენ როგორც გრალის თასის მცველები, მათ ნელ-ნელა გაიმტკიცეს ხალხში თავისი ძალაუფლება, დაიმკვიდრეს და შექმნეს საბანკო სისტემა, ჰქონდა თავიანთი ძლიერი ჯარი, შექმნეს უზარმაზარი სიმდიდრე და ისინი ცდილობდნენ, რომ ეს თავიანთი ძალაუფლება გადაეტანათ სახელმწიფო მოღვაწეებთან და ცდილობდნენ საბანკო სესხი გაეცათ სწორედ მეფეებზე, დიდებულებზე, დიდგვაროვნებზე და ამით მომხდარიყო მათკენ წამოსვლა და დაინტერესება და მართლაც შეაღწიეს მათ და ისინი იყვნენ ძალიან ძლიერები და აი აქ ფილიპე ლამაზი დაუპირისპირდა, შემდეგ საშიშროება იგრძნო მათი სახით, იმხელა ძალაუფლება ჰქონდათ და დაუპირისპირდა მათ და ჟაკ ბემოლე გახდათ ეს პირველი, ვინც დაარსა ტამპლიერთა ორდენი და ისინი ძალიან დასაჯა და სიკვდილით დასჯის წინ, ნუ ჩამოართვა ერთი გემი სიმდიდრე მთლიანად, მაგრამ სიკვდილით დასჯის წინ მათ მოასწრეს და 18 გემი შეცურდა ზღვაში და გადაიმალა ეს უზარმაზარი სიმდიდრე, რომლის ასავალ დასავალი დღესაც არავინ არ იცის და სხვადასხვა ქვეყნებშია იგი გაფანტული და შენახული. Ну, რა თქმა უნდა, ცოდნეებიც არიან, მაგრამ ეს შეიძლება იყოს თითზე ჩამოსათვლელი ადამიანთა რიცხვი, ისინი, ვინც აი ამ მასობრივი, ანუ ლოჟის, ამ მასონური ლოჟის წარმომადგენლები არიან და ამ გლობალიზაციის მამამთავრებად ითვლებიან. და აი აქედან გამომდინარე, ეს მარტო აქ არ იყო, აი ამ ისინი შემდეგ გაიფანტნენ, ვინც გადარჩა, სხვადასხვა ქვეყნებში გადავიდნენ ამერიკაშიც და ნუ ძალიან ბევრმა თავი შეაფარა ინგლისს და აი ამ ქვის მთლელთა ორდენები შეიქმნა დიდი ოსტატის სახელი ცნობილი, რომელიც სინამდვილეში მასონური ლოჟის წარმომადგენლები იყვნენ. თუ რამე მომხდარა, თუ რამე დაწყებულა, ეს არის გლობალიზაციის კანონებით მამამთავრების მიერ შედგენილი, გაწერილი დიდი გეგმა, დაწყებული საფრანგეთის რევოლუციიდან
და ანტონი იყო მისი ხელმძღვანელი. დაწყებულის დეკაბრისტების აჯანყებებით, სამოქალაქო ომებით ეს იყო საზღვარგარეთ გამანთავისუფლებელი ბრძოლები, ეს იტალია იყო თუ საფრანგეთი, რუსეთი, საქართველო და აი ახლა მინდა ვთქვა, რომ თვითონ რუსი დეკაბრისტებიც გახდნენ წევრები. აი ამ მასონური ლოჟისა, აგრეთვე რობერტ ბერნსი, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს კიდევ ერთხელ ჩვენი უდიდესი მწერლები, გოეთე, ოსკარ ვაილდი, მოცარტი და მოცარტზე სხვათა შორის არის ასეთი დოკუმენტი არსებობს, დადასტურებული არ არის, უფრო მოარული ხმებივით სჭირდებოდათ, რომ ეს ყოფილიყო რაღაც თითქოს მოარული ხმის დონეზე, მაგრამ ერთ-ერთი დოკუმენტი ამბობს იმას, რომ მოცარტმა თავის ბრწყინვალე რეკვიემში, ნაწარმოებში, ჯადოსნური ფლეიტა გამოიყენა სწორედ საიდუმლო მასონური ორგანიზაციისა, მასონური ლოჟისა და ეს არაპატიეს მას და ჩვენ ვიცით, რომ მოწამლეს იგი სალიერზე, არის საუბარი, რომ სალიერის ხელით მოხდა ეს და ფაქტიურად მოხდა მისი თავიდან მოშორება. Ну, ახლა ყველაზე მთავარი რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა რაიმე იდეის მატერიალიზება. სრულიად აი ისეთ გაუთვალისწინებელ მიუღებელ იდეას აიყვანდნენ ხოლმე ზენიტში და ხდებოდა ხოლმე მისი გამრავალფეროვნება იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან ბევრ ადამიანებს შემოიკრებდნენ თავიანთ მომხრებს და აკეთებდნენ ისეთნაირად, რომ ამ იდეის გაფეტიშება მომხდარიყო და ერთ-ერთი მეცნიერი გახლდათ, ეს მეცნიერი იყო ჯოზეფ ოვერტონი და ეგრეთ წოდებული ოვერტონის ფანჯარა არსებობდა და რას ნიშნავდა ახლა ოვერტონის ფანჯრის შეღება. ეძებდნენ, როგორც უკვე ვთქვი, უაზრო იდეას, აი მაგალითად სრულიად უაზრო, სრულიად დაუჯერებელი და მიუღებელი იყო კანიბალიზმი, ხო? როგორ შეიძლება, რომ კანიბალიზმი გაამართლო, მაგრამ ნუ რაც უკაცრავად. მაგალითად კანიბალიზმზე რას აკეთებდნენ? ისინი ჯერ იდეის დონეზე მიდიოდნენ წარსულში ველურ ტომებთან, ველურ ტომებზე საუბრობდნენ და შემდეგ უკვე გადმოდიოდნენ მითოლოგიაში, ამ მითოლოგიიდან ეძებდნენ ისეთ ფაქტებს, რომელიც გაამართლებდა მათ კანიბალიზმს და ამბობდნენ, რომ თუ კი ღმერთები თავიანთი შვილებით იკვებებოდნენ და თუ კი მითოლოგიაში დედა საკუთარი სისხლით კვებავდა თავის პირმშოს, რატომ არ შეიძლება კონდეს გამართლება ანთროპოფაგიას? ანთროპოფაგია ეს გახლავთ სწორედ კანიბალიზმი, ანთროპოს ეს ბერძნული სიტყვა და ადამიანს ნიშნავს და ფაგია ეს არის ჭამა, ანუ ადამიანის ჭამა, ანუ კანიბალიზმი, ხომ? რატომ არ შეიძლება გამართლდეს ასეთი ადამიანი? ეს ხომ ერთგვარი დაავადება, სენია და ასეთი ადამიანები ჩვენ უნდა შევიცოდოთ და არა განვიკითხოთ. ისინი უნდა იყვნენ აუცილებლად მიღებული, ინტეგრირებული საზოგადოებაში, არ შეიძლება მათი ხელი ვკრათ და აი ასე ამ იდეის ნელ-ნელა მატერიალიზება ხდებოდა ხოლმე. და აი ამ მატერიალიზებული იდეა შემდეგ უკვე არ ჩერდებოდა ერთ ადგილას, ის სახელმწიფო დონეზე გადადიოდა უკვე სახელმწიფო სტრუქტურებში, მომხრეები ურჩნდებოდა, ამ მომხრეების გაჩენის შემდეგ უკვე ხდებოდა ადამიანების დაყოფა ორ ბანაკად, ხდებოდა მათი ცნობიერების ამღრევა და ქაოსი, და ამ ქაოსში ყოველთვის ძალიან ადვილი იყო ხოლმე ადამიანების მართვა და ჩვენ ვიცით უამრავი შემდეგ განვითარებული და შექმნილი, ანუ ეს პედოფილია იყო ეს, თუ ინცესტი გახლდათ ეს, რომელთაც ასევე LGBT საზოგადოება, რომელთაც გამოუჩნდნენ თავიანთი დამცველები და დღესაც ყავთ NGO-ების სახით, როგორც უკვე ვთქვი, და
არასამთავრობო ორგანიზაციების სახით, რომლებიც მათ იცავენ ყველანაირად, თუმცა არ ვიცი ამ შემთხვევაში აი ეს დაცვა რაში გამოიხატება ხოლმე, ეს უფრო თავდასხმა ვიდრე დაცვა ჩვეულებრივ მოქალაქეებზე და ჩვეულებრივ მაცხოვრებლებზე. აი ახლა ეს ოვერტონის ფანჯრის ფართოდ შეღება ასე ხდებოდა და ამ დროს ხდებოდა პირველ რიგში რა, დარტყმა ფასეულობებზე, ღირებულებებზე, ენაზე, ქვეყანაზე, იდენტობაზე, სარწმუნოებაზე და პირველი ამოცანა იყო ის, რომ იდევნებოდნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც გამორჩეული იყვნენ სამშობლოს სიყვარულით, გულმკურვალე მამულიშვილები იყვნენ, პატრიოტები იყვნენ და სიტყვა პატრიოტიზმი, რომელიც სიტყვა სამშობლოს სიყვარულს ნიშნავს, დასაცინი, მასხრა დასაგდები გახდა. უნდა შეეთითხნათ ბრალდებები ადამიანებისთვის, რომელთაც არაფერი არ ჰქონდათ ჩადენილი, რადგან მუდმივ თავის მართლების რეჟიმში ჩაეყენებინათ. ესეც ერთგვარი მოდელი იყო ადამიანების ასე ვთქვა დამორჩილებისა, ანუ ფსიქოლოგიური ტერორისა, ან გამოეგონებინათ ისეთი დანაშაული, რომელიც მათ საერთოდ არ ჰქონდათ ჩადენილი და აი ამ ქაოსში, მუდმივ ქაოსში, როგორც კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ვთქვი, ძალიან ადვილია არა მარტო ერთი ერის უამრავი სხვა ერების მართვაც. ავიღოთ თუნდაც სოციალ-დემოკრატები, ხომ? სოციალ-დემოკრატების დროს რაც მოხდა, ვიცით ჩვენ ვინ იყვნენ ეს სოციალ-დემოკრატები და რატომ ებრძოდნენ ასე თავგამეტებით ილიას. და მოდით ახლა მე ჩამოვთვლი გვარებს და მე მგონი გასაგები იქნება ყველაფერი. ეს სოციალ-დემოკრატები გახლდნენ მასონური ლოჟის წარმომადგენლები, არაფერს არ ვიგონებ. ეს ყველაფერი არის დადასტურებული. ესენი იყვნენ სპირიდონ კედია, დიმიტრი გვაზავა, ნოე ჟორდანია, ნოე რამიშვილი და ასევე რუსი პოეტები, რომლებიც იყვნენ გადმოსახლებული ჩვენთან, პუშკინი, გრიბოედოვიცით, ხომ? ძალიან კარგად ვიცით, ვინც იყო ალექსანდრე ჭავჭავაძის სიძე გახლდათ იგი, ნინოს მეუღლე, ქართველი მეფე გრიგოლ ბაგრატიონიც ყოლია, რომელმაც სულ რამდენიმე თვე, სამი თვე იმეფა და კახეთის აჯანყებაშიც მიიღო მონაწილეობა, ისიც გახლდათ მასონური ლოჟის წარმომადგენლები და ისინი იმართებოდნენ ამ ინსტრუქციით, ანუ დავალებებს და მითითებებს ასრულებდნენ. იყო ასე ეს ეროვნულის განმანთავისუფლებელი ან ჯუზეპე გარიბალდი, ეს იტალიის ეროვნულ განმანთავისუფლებელი ლიდერი გახლდათ, სწორედ მასონური ლოჟის წარმომადგენელი, გრაფი კალიოსტრო იყო ეს, თუ რუსი გენერალი კუტუზოვი, ასევე პავლე პირველი იმპერატორი რუსეთისა. და ნახეთ რა ხდებოდა კიდევ და როგორი დარტყმები მიდიოდა ერზე, საზოგადოებაზე. საფრანგეთში გამოდიოდა ერთ-ერთი ჟურნალი, რომელმაც მიზნად დაისახა, რომ აი ამ ჟურნალისა და ჟურნალისტების მეშვეობით მომხდარიყო ბრძოლა, ანუ პირდაპირ იერიში მიეტანათ კონფესიებზე, რელიგიის სხვადასხვა წარმომადგენლებზე და სხვადასხვა კონფესიებზე. იქნებოდა ეს მუჰამედი, თუ იქნებოდა ეს ქრისტიანობა, თუ სხვადასხვა ეს კათოლიკეები, თუ ასე შემდეგ. და მომხდარიყო დაცინვა, გაშარჟება და შემდგომ უკვე გამათრახება სამღვდელო პირებისა, ეკლესიისა. არ გაგონებს, ძალიან ბევრ პარალელებს თუ გავავლეთ, ძალიან გავს ჩვენს დღევანდელ სიტუაციას, ხო, რაც ხდება ახლა აქ. და ავიღოთ თუნდაც ეს დალესის დოქტრინები, რომელიც პირდაპირ გაწერილი გეგმით, სხვადასხვა დებულებებით, პუნქტებით ითვალისწინებდა ამ ფასეულობების ჩამოშლას, განადგურებას, აღვირახსნილობას და ყველანაირი
სულიერ დეგრადაციას ადამიანებისას, რომლებიც ადვილად მართულნი იქნებოდნენ. ასეთი გახლავთ ასევე ჯორჯ სოროსი, რომლის თანხებითაც ძალიან ბევრი ორგანიზაციები ფინანსდებოდა და ფინანსდება დღესაც და იგი ბერლინში ცხოვრობს და მოღვაწეობს და აი ბერლინში მოღვაწე კონსერვატორები და ამერიკელი კონსერვატორები მას ღიად ებრძვიან, რომ გაძევებული იქნეს იგი ბერლინიდანაც და არც ამერიკაში ქონდეს მას ჩასვლის საშუალება და სხვათაშორის ძალიან დიდი გონება და ჭკუა ეყო აზერბაიჯანსა და სომხეთს იმ თვალსაზრისით, რომ მათ სოროსი საერთოდ ახლოსაც კი არ გაიკარეს. კარგი იქნებოდა მიმბაძოლობა გჭირს ძალიან ბევრ ამეში და ასეთ რაღაცებშიც, რომ მიგვებაძა ხოლმე სხვა ერებისთვის, ხომ? და აი დღესაც ხდება ამ ფასეულობებზე ღია დარტყმა, ფარული, ირიბი. ავიღოთ თუნდაც ძალიან ბევრი ადამიანი, აი ამ მასონური ლოჟის წარმომადგენელი, რომელიც გლობალიზაციის კანონებს მისდევს, ამ ლიბერალური თავისუფლების მანტიით შემოსილები შესულები არიან სახელმწიფო სტრუქტურებში, არიან მოდის ინდუსტრიაში, არიან ხელოვნებაში, არიან მხატვრები, კომპოზიტორები, მომღერლები, სხვადასხვა დარგის წარმომადგენლები და არ არის გასაკვირი, ავიღოთ თუნდაც ეს შოუ ბიზნესის წარმომადგენლები, იქნებიან ესენი რეჟისორები თუ იქნებიან ესენი თვითონ ეს მოთამაშეები, ნუ რა თქვია, ეს რა ქვია, ის ადამიანები, ვინც მოღვაწეობს აქ და ამ დროს შოუ ბიზნესში ძირითადად, აი ეს ესტრადა, რუსული ესტრადის წარმომადგენლებიც ძალიან ბევრნი არიან, რომ არიან აი ამ ლოჟაში და მათ წევრებად ითვლებიან და ამავე დროს ავიღოთ თუნდაც, რა ვიცი, დღემდე დავაარსებობს, მაგრამ ფაქტია, რომ ჯენიფერ ლოპესია, იგი თუ ბიონსე გახლავთ, თუ რიანა არიან პირდაპირ მათი წევრები და ეს აღიარებული, ამას უკვე არავინ არ მალავს, ხომ? და ახლა აქეთ თუ გადმოვინაცვლებთ, საქართველოშიც არის ეს დაწესებულებები არა ეს ორგანიზაციები და მათი ძირითადი დებულება რა არის, რომ აუცილებლად ისინი 21-დან 24 წლამდე ახალგაზრდას ირჩევენ, რომელიც არის მოწესრიგებული, განათლებული, საკმაოდ კარგად იცის რელიგია, არის ჩახედული ამ რელიგიის საკითხებში და ისინი გარკვეულ გამოცდას უტარებენ და შემდგომ ეს ყველაზე მთავარ დედა ლოჟაში ინგლისში იგზავნება მათი მონაცემები და თუ ისინი მოწონებული იქნებიან, შემდეგ უკვე ხდებიან წევრები და ცხოვრების მანძილზე, მთელი სიცოცხლის მანძილზე მათ არ აქვთ უფლება გათქვან საიდუმლო და უნდა ინახებოდეს ეს საიდუმლო ბოლომდე, რაც ამ ორგანიზაციას გააჩნია. არ არის აი დღემდე რაც ხდება და რაც მომხდარა აბსოლუტურად, რაც ჩამოვთვალე საფრანგეთის რევოლუციებიდან დაწყებული და იტალიის გამანთავისუფლებელი ბრძოლა იყო თუ დეკაბრისტების ეროვნულ-განმათავისუფლებელი ბრძოლები, სამოქალაქო ბრძოლები, გადმოვინაცვლოთ საქართველოში რა ხდება, ხომ? ფასეულობებზე დარტყმა ხდება მეთქი და ეს არ არის უბრალო ფაქტი. ჩვენ ვიცით ისეთი ხელოვანები და მწერლები, რომლებმაც გაგვილანცხეს ძალიან კულტურულად ბჭყალებში თამარ მეფე, აგე ამას წინათ სულ ცოტა ხნის წინ გაგვილანცხეს ერეკლე მეორე და დედას, ანუ დედის სიწმინდეს შეეხნენ და დედა როგორი წმინდა და როგორი სახელია ჯერ მარტო დედა და შემდეგ ნუ რა თვისებების მატარებელია და როგორ არის ქართველისთვის დედა ყოველთვის წინ
დგას ყველაფერზე და ყველაზე და აი ამას დედას რომ შეურაცხყოფენ, აი ეს არის სწორედ ეს დალესის დოქტრინების ამოქმედებული კანონები, რომელიც ძალიან კარგად მოირგეს და ხდება ლანძღვა, თათხლა, გინება და აი ამ ფასეულობების დაწუნება, უკანა პლანზე გადაგდება, დაცინვა, მასხრათაგდება და სამწუხარო ძალიან ბევრი მიმდევარი ყავს. და ძალიან ბევრი მიმდევარი ყავს ახალგაზრდების სახით, იმიტომ რომ ბევრი ახალგაზრდა, რომელიც ამთავრებს სწორედ უნივერსიტეტებს თუ ინსტიტუტებს, არ აქვს ამას მნიშვნელობა და სოციალურ-ეკონომიკური ფონი ისეთია, რომ ქვეყანა, რომელიც არის უზარმაზარი რესურსების ქვეყანა, ესეც ერთ-ერთი გლობალიზაციის კანონებია და გაწერილი გეგმა, რომელსაც ქვეყანას, რომელსაც აქვს ამხელა რესურსი, ყველაფერი შემოგვაქვს, ჩვენი საკუთარი არ გაგვაჩნია, სოფლის მეურნეობა ფაქტიურად გაჩერებულია და დაცლილია სოფლები, აღარავინ აღარ ცხოვრობს, მთელი ახალგაზრდები წასული არიან ან ჩამოსული არიან ქალაქში. ამ დროს ნახეთ, როდესაც აღარაფერი არ იქმნება, გლეხმა რიგი უნდა ირჩინოს თავი, იძულებულია მიწა გაასხვისოს, გააყიდოს იაფად, შემოდიან უცხოელები, ყიდიან უცხოელებზე ამ მართლაც კარაქივით მიწას და აბალების წესი, ეს ნებაყოფლობითი, ეგრეთ წოდებული, ვითომ ნებაყოფლობითი უკვე მართლა დაკაბალებული ხდება გლეხი და ქართველი ადამიანი და უამრავი შემოდის და ეს ბიზნეს გაწერილი გეგმები არის, რომლითაც ხელს იტყობენ უცხო ქვეყნის ადამიანები, პიროვნებები და ადრე თუ ქვეყანა ეწირებოდა სისხლით, მახვილით იცავდა თავიანთ სამშობლოს, რომ ისინი არ შემოსულიყვნენ, ეხლა ეს ყველაფერი ხდება ძალიან ლამაზად, აი ესე გაპიარების დონეზე, მოდიან აშენებენ უზარმაზარ კომპლექსებს, ის არაბული უბანი, ჩინური უბანი, არ არ გამორიცხული ეხლა ინდოელთა უბანი გაჩნდეს რა და მე არავის წინააღმდეგი არა ვარ, მაგრამ აი ეს ხდება ჩვენი ეროვნული იდენტობის და ფასეულობების ხარჯზე. ამ დროს ხდება გადინება უამრავი ადამიანისა, ესეც ერთგვარი გაწერილი გეგმა, როდესაც გონებით სავსე ადამიანები, ინტელექტით სავსე ადამიანები, მათ ვისაც შეუძლიათ ქვეყანას არგონ, ახალგაზრდა მეცნიერები, გამომგონებლები, ხელოვანები, კომპოზიტორები გადიან საზღვარგარეთ ლუკმაპურის საშოვნელად, რომ იქ იარსებონ, რაღაცი თავიანთი სიტყვა თქვან, სხვა ერებს და სხვა ქვეყნებს დაახარჯონ თავიანთი პოტენციალი და აქ შეგნებულად ხდება მათი ნიჭის გაბათილება, რომ ხელი არ შეეწყოთ მათ და ესეც აი ამ გლობალიზაციის მამამთავრების ერთ-ერთი პუნქტია და თუ რამე ხდებოდა და თუ რამ მოხდა საქართველოსიც ხომ ადრინდელიდან ავიღოთ აგერეთ 1793 წელს მოხდა გიორგიევსკის ტრაქტატი დაიდო, მაგრამ სანამ გიორგიევსკის ტრაქტატი დაიდებოდა 10 წლით ადრე 1711 წელს გაეგზავნა ეკატერინე მეორეს დოკუმენტი, სადაც იყო პირდაპირ მოთხოვნა წერილი, რომ არაფერში არ ჩარეულიყო შინაურ პოლიტიკაში რუსეთი, დახმარებოდა რუსეთი თავისი ჯარით საქართველოსა, საქართველო იღებდა ვალდებულებებს, ოღონდ ისე, რომ ტერიტორიულ მთლიანობას არაფერს არ უნდა შეხებოდნენ, მაგრამ რა მოხდა? მოხდა ყველაფერი პირიქით და ტოტლებენიც, რომელიც ავსტრიელი იყო და რუსეთში მსახურობდა, მან მიატოვა შეგნებულად თურქეთთან ომში, ოსმალეთთან ომში ჩვენი მეფე ერეკლე მეორე, იმედით რომ იგი დაიღუპებოდა და ძალიან ადვილად მოხდებოდა რუსეთის ხელში საქართველოს ტერიტორიის გადასვლა და ამაში მოღალატე თავადებიც დაეხმარებოდნენ და ამან არ გაამართლა, მოიგერია ეს ბრძოლა
მან რა ქვია ერეკლე მეორემ და ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, ყველაფერი მოხდა იმისთვის, რომ აი ეს ჭარბელაქანი და ის ტერიტორიები, რომელიც ყოველთვის ჩვენად ითვლებოდა და უნდოდა მეფეს დაებრუნებინა, აი ამ ლამაზ-ლამაზი დაპირებებით, ნუ ყირიმის სახანოების დაპყრობა უნდოდა და ფაქტურად ყირიმის სახანოებს გადააყოლეს ეს ჩვენი დამოუკიდებლობა და ეს ქართველი მეფეები გამოიყენეს იმისთვის, რომ ზურგში მომხდარიყო მათი ჩადგომა, რომ როდესაც გაილაშქრეს ყირიმზე ქართველი მეფეები და სტახმარება გამოეყენებინათ და ბაქარის ვაჟს, ვახტანგ მეექვსის შვილსაც, შვილიშვილსაც იყენებდნენ ერეკლე მეფის წინააღმდეგ და უპირისპირებდნენ მას და ესენიც ვინ იყვნენ? ესენიც იყვნენ რეგენტები, უცხო ქვეყნიდან შემოსული ადამიანები. 10 წელი ვერ წაიკითხა ვერაფრით ეკატერინამ ეს წერილი და შემდეგ 10 წლის შემდეგ 1793 წელს მოხდა აი ასე მოტყუებით ფაქტიურად აი ამ ტრაქტატის მიღება და რაც გამოიწვია და რა შედეგებიც მივიღეთ 1800 წელს შემდეგ პავლემ სრულიად ეს ბაგრატიონთა დინასტია აღგავა პირისაგან მიწისა და გადაასახლა ეს ქართველი დიდგვაროვნები და ბაგრატიონთა შთამომავლები სხვადასხვა ქვეყნებში, რუსეთის გუბერნიებში. და აი ამასთან დაკავშირებით ახლა დღევანდელობასაც აქეთ რომ გადმოვიდეთ, იგივე ხდება, ხო, ეს უცხო ქვეყნის მსახური იყო ეკატერინა, რომელმაც არანაირი დახმარება არ გაუწია თავის დროზე ვახტანგ მეექვსეს და დავით გურამიშვილი და ციგ დაიკრძალა იმის მოლოდინში, რომ თავის ქვეყანას ეშველებოდა და დავითიანში გადმოსცა ეს მთელი ერის ტრაგედია. ასევე იყო სულხან საბა ორბელიანი, რომელმაც სცადა ევროპისთვის მიემართა, მაგრამ როგორც დაგვეხმარნენ ევროპელები ვიცით, და ეს ლექსიც აქვს ბრწყინვალე შექმნილი მუხრან მაჭავარიან სამის შესახებ. და ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ პარალელურად ავსტრიასთან, საფრანგეთთან და იტალიასთან ცდილობდა ურთიერთობის დალაგებას ერეკლე მეორე, მაგრამ მასაც არაფერი არ გამოუვიდა და სხვა გზა არ დაუტოვეს ფაქტიურად და დღეს ის მოღალატედ არის შერაცხული. აი ამ ფასეულობებს ასე უტყამენ და მარტო ამას არა, ჩვენ მოძღვარს, ჩვენ მესაჭეს, ერის მესაჭეს ილია მეორეს, რაც ხდება მამათმავლობაც მაპატიოს მაყურებელმა, მამათმავლობაც კი დასწამეს მას და ეკლესიის და მღვდელმთავრების დაპირისპირებას გვაყურებინებენ, მათ შინაშლილობას, მათ რა ვიცი მე უამრავი კადრი გადაიცემა და ეს ასია შეიძლება და ყოველთვის ხდება ხოლმე, რომ ამღრეულ წყალში ბევრი ბაცილა, მაგრამ ეს კი ჩვენ უნდა ვაცნობიერებდეთ იმას, რომ ეს არ არის ჩვენი საქმე იმ თვალსაზრისით, რომ ერს ეკლესიას ყავს სინოდი და სინოდის საქმეა მან უნდა გააკეთოს ის, რაც ევალება ერის სამღვდელოების მესაჭეებს და ისინი გასცემენ პასუხს მათ, ვინც უგვანია, ხო? ჩვენი განსაკითხი ეს არ არის. ჩვენ ჩვენ ღირებულებებს ერთმანეთს უნდა მოვუფრთხილდეთ, ჩვენ ღირებულებებს უნდა ვცეთ პატივი. აგერ აღარაფერი არ იქნება ქართული, ყველაფერი გენმოდიფიცირებულია. ესეც გეგმის გაწერილი ნაწილია. 90-იანი წლებიდან აშლილობა სამოქალაქო ომის შემდეგ, დამარცხება, ტერიტორიების დაკარგვა 2008 წლის ომი, დაპირისპირება, ბანაკებად გაყოფა, პარალელურად აი ამ სოფლიო ორგანიზაციის კვალდაკვალ გვერდში არის ასევე ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაცია,
ეკლესია, რომელიც ასევე ასრულებს აი ამ მათ მითითებებს და რაც ხდება და რაც მოხდა, კარგად ვიცით, რომ პირველი ტალღა, მეორე ტალღა, მესამე ტალღა და ასე შემდეგ საზოგადოება დააპირისპირეს ვაქცინირებულებად, არავაქცინირებულებად, იყო ერთი დაკა-დაკა გაწევ-გამოწევა, ჯერ ერთი შველო და შემდეგ ორიც არა, ახლა ბუსტერს უნდა დაემატოს მეორე, მესამე და აი უკრაინის ომა, ეს უკრაინის ომიც გაწერილი იყო ასე ვთქვათ ამ გლობალიზაციის კანონებით და შეაკავა, რომ იტყვიან, ეს პანდემიის პროცესი, რომელიც ორი წელი გრძელდებოდა, ჯერ მარტო ეს ამდენი პირბადები, ეს ამდენი საავადმყოფოს, არ ვიცი მე, ეს ღია თუ ფარული ფაქტები, რომელიც აშკარაოზე გამოდის ყოველდღიურად, ეს ამდენი ტესტები და ასე შემდეგ და ეხლა მიდის როგორც ჩანს აგერ ომი უკვე ბოლოსკენ და ისევ აქტუალური გახდა, ანუ შებულებაში მიდის ხოლმე ეს რა ქვია, ეს კოვიდი და შემდგომ როცა უკვე აქტუალური უნდა გახდეს, მაშინ ხდება აქტიური და ეხლა როგორც ჩანს მიდის უკვე ომი დასასრულისკენ და ახლა უკვე მეხუთე ტალღას და მაიმუნის ყვავილს და ათას რამეს იქ გრიპი, ყვავილი, ქათმის, ჩიტის ღორის და 1000 რამე კი ბატონო იყო, როგორ არ იყო, იღუპებოდნენ ადამიანები, სიფრთხილი ყოველთვის არის საჭირო, ჯანმრთელობას უნდა მოუფრთხილდეთ, მაგრამ ეს იდეის დონეზე ხდება ადამიანებში ფსიქოზის დათესვა, ეს ფსიქოზი იწვევს მასობრივ აშლილობებს და ჩვენ უკვე ვხედავთ იმ შედეგებს, ყველას ერთი ფსიქიკა არ აქვს, ყველას ერთნაირად ბრძოლა არ შეუძლია, ბევრი სუიციდის შემთხვევებია, ბევრი თვითმკვლელობები ხომ, ძალიან ბევრი არის რომ ასახიჩრებს თავს და აგე რამდენი შემთხვევაა უკვე, მერამდენე შემთხვევაა, როდესაც მამაკაცი საკუთარ მეუღლეს, შვილების დედა, შვილების თვალწინ, მაინდამაინც დანით კლავს. ესეც არის აი ამ მასობრივი ფსიქოზის აშლილობის შედეგი და იმის შედეგი, რომ არასრულფასოვნების კომპლექსი გაუჩინეს მთლიანად ერს, რომ აღარ არის სამუშაო ადგილები, ფაქტიურად თავის გადარჩენის მიზნით მიდიან საზღვარგარეთ, ქალებ მაიღეს ეს ტვირთი და ვეღარ ბრუნდებიან სახლებში 15-20 წლის შემდეგ და უკვე შერეული არის, უკვე იდენტობა დაკარგულია თითქმის ერი. პირველი იქიდან დაიწყო, რომ ეს გვარის გრაფადან ამოიღეს ეროვნება, აი აქედან ნელ-ნელა დაიწყეს და მოведით აქამდე და აი ეს საგარეო ვალებიც რომ მუდმივად ვიყოთ მათზე დამოკიდებულები, განათლება როგორ არის ჩამოშლილი მთლიანად, განათლება, უამრავი წიგნი, გამოცემები შეიქმნა, წყინვალე მწერლები, ის მწერლები რომელიც აუცილებელი იყო ამოიღეს, გამარტივეს, 1000-ჯერ შეცვალეს, ვითომ რეფორმები, მაგრამ ეს რეფორმები არაფერს არ შველის, ისეთი ჯანსაღითაობა რომელიც ყოველთვის უნდა იყოს დაფასებული, ჯანსაღითაობის აღმზრდელები, მასწავლებლები, ხელოვანები და ექიმები ისე დაკაბალებულ მდგომარეობაში ჩააყენეს, რომ ისინი იმართებიან მათგან და აი ამდენი გამოცდები, ამდენი ლექციები, ამდენი ტრენინგებით გადაღლილი, გადაქანცული მასწავლებლები მუდმივად არიან დაკაბალებულ მდგომარეობაში, უნდათ გაუშვებენ, უნდათ დატოვებენ, უნდათ სხვას მიიღებენ, უნდათ ამზადებას ნებისმიერი სხვა იქნება ეს დამლაგებელ შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, თუ იქნება ისექთანი გადამზადებას გაივლის სამთვიანს და გახდება მასწავლებელი, მაგრამ ძალიან დიდი განსხვავება არის მთელი ცხოვრება რო ისწავლა იმ ადამიანსა და სამთვიანი კურსით კურს გავლილ მასწავლებელს შორის და აი ეს მუდმივი დაკაბალება, ანუ სახე, ანუ ჩავლება ადამიანებს, აი ვინც აზროვნებს, ვისაც შეუძლია რევოლუციური განათლების განათლებული ერის კონსოლიდაცია და ასე ვთქვათ რევოლუციური მუხტის აწევა, სწორედ აი ამ ადამიანებს მონურ ფსიქოლოგიამდე დაყავთ ეს ასეთი ადამიანები და აკაბალებენ, რომ მათ თავი არა აწევინოთ, აწევინონ, რომ კუჭის ფსიქოლოგიამდე დაყვანილი ადამიანის მართვა ყოველთვის ადვილია. ასე ხდება ახალგაზრდებშიც და აი ამის შესახებ
ნახეთ რას ამბობდა მომსახურე პერსონალი უნდათ რომ შეიქმნას აი ამ მასობრივ ორგანიზაციებს და ნახეთ ვაჟა-ფშაველა რა კარგად ამბობდა ვრცელ ამონარიც წავიკითხა კოსმოპოლიტიზმი თუ პატრიოტიზმი მისი წერილი გახლავთ ამითი შეგვიძლია სუ თავისუფლად ვიხემცვანელოთ ერმა და წინ წავალთ ყველანაირად ზოგს გონია რომ ნამდვილი პატრიოტიზმი წინააღმდეგება კოსმოპოლიტიზმს მაგრამ ეს შეცდომა ყოველი ნამდვილი პატრიოტი კოსმოპოლიტია ისე როგორც ყოველი გონიერი კოსმოპოლიტი პატრიოტი როგორ რომელი ადამიანის თავის ერს ემსახურება კეთილგონიერად და ცდილობს თავის სამშობლო აღამაღლოს გონებრივ, ქონებრივ და ზნეობრივ. ამით ის უმზადებს კაცობრიობას საუკეთესო წევრებს. ყოველი მამულიშვილი თავისი სამშობლოს მსახურია. რამდენადაც სასარგებლო გამოდგება მშობელი ქვეყნისთვის მისი ღვაწლი, იმდენადვე სასარგებლო იქნება მთელი კაცობრიობისათვის. ედისონი ამერიკელია, მაგრამ მისი შრომის ნაყოფს მთელი კაცობრიობა გემულობს. შექსპირი ინგლისელია, მაგრამ მისი ნაწერებით მთელი კაცობრიობას ტკბება. აგრეთვე სერვანტესი, გოეთე დღეს მთელ კაცობრიობას მიაჩნია თავის ღვიძლშვილებად. მეცნიერება და გენიოსები გვიხსნიან გზას კოსმოპოლიტიზმისკენ, მაგრამ მხოლოდ პატრიოტიზმის, ნაციონალიზმის მეოხებით. განავითარეთ ყოველი ერი იქამდის, რომ კარგად ესმოდეს თავისი ეკონომიური, პოლიტიკური მდგომარეობა, თავისი სოციალური ყოფის ავკარგი, მოსპეთ ეკონომიური უკუღმართობა და უეჭველია მოისპობა ერთისაგან მეორის ჩასანთქმელად მისწრაფება. ერთმანეთის რბევა, ომები, რომელიც დღეს გამეფებულია დედამიწის ზურგზე. ვერ წარმომიდგენი ადამიანი ერთი რომელიმე ერი სხვაზე მეტად უყვარდეს იქ სადაც დაიბადა და გაიზარდა. თუ ამას ვინმე იტყვის, სტყუის, თვალთმაქცობს. ამიტომ კოსმოპოლიტიზმი ისე უნდა გვესმოდეს. გიყვარდე შენი ერი, შენი ქვეყანა, იღვაძე მის სანკეთილდღეოდ, ნუგძულ სხვა ერები და ნუგშურს ამათვის ბედნიერება. ნუ შეუშლი იმათ მისწრაფებას ხელს და ეცადე რომ შენი სამშობლო არავინ დაჩაგროს და გაუთანასწორდეს მოწინავე ერს. ამიტომ ყველას გთხოვთ განსაკუთრებით ახალგაზრდებს თავისუფლება, თავის უფლება ყველას შინაგანი ბუნება უნდა იყოს. როგორ ხარ თავისუფალი, თუ კი დამოკიდებული ხარ ლიბერალურ კანონებზე, თუ კი მათი მართველობის ქვეშ მარიონეტად იქცევი, თუ კი ისინი ისე მიგატრიალებენ და მოგატრიალებენ, ცნობიერებას შეგიცვლიან, როგორც მათ უნდათ. ამ ღირებულებებს, ენას, მამულს, სარწმუნოებას, დაცვა, მოფრთხილება სჭირდება. გადმოვიღოთ საუკეთესო ევროპიდან. მედალს ორი მხარე აქვს. Ну მიუბაძავთ იმ ცუჩი. გადმოვიღოთ კანონის პატივისცემა, ზუსტი დისციპლინა, კეთილსინდისიერება, თანამოქალაქეების მოფრთხილება, საპენსიო ფონდის გაზრდა, საუკეთესო სტუდენტების, მოქალაქეების წახალისება, ხელისშეწყობა, აგრარული მეურნეობის განვითარება, საკუთარი ქალაქის გაფრთხილება, დაცვა, რეკრეაციული ზონები იქნება ის თუ საკურორტო ზონა, წესრიგი, სისუფთავე, მოქალაქეთა მოთხოვნისთანავე თუ კი რამეს დააშავებს ხელისუფალი უდრტვინველად ისევე გადადგომა დარღვევის შემთხვევაში, ერის ინტერესების დაცვა და არა სხვების სიამოვნება, პირველ რიგში საკუთარი ერის კეთილდღეობის დაცვა. აი ამაში მიუბაძოთ და მოუფრთხილდეთ ჩვენს ქვეყანას და კიდევ ერთხელ გავიმეორებ ვაჟას სიტყვებს, გენიალურ სიტყვებს და ვიხემძღვანელოთ ამ სიტყვებით. გიყვარდეს შენი ერი, შენი ქვეყანა, იღვაწე მის საკეთილდღეოდ. და ეცადე, რომ შენი სამშობლო არავინ დაჩაგროს და გაუთანასწორდეს მოწინავე ერს. ამას გისურვებთ, ჩემო საყვარელო ერო, ჩემო ახალგაზრდებო, ჩემო მომავალო სტუდენტებო, მოსწავლეებო, სრულიად საზოგადოება, ვიცხოვროთ ვაჟასა და ილიას იდეებით. ეს არაპატიეს სწორედ ილიას, ამიტომ მოკლეს იგი. იგი იყო ერის უდიდესი მამა, რომელიც აი ამ გვარი საზომებით წაიყვანდა საქართველოს და მოუტანდა ძალიან დიდ ბედნიერებას, თავისუფლებას, ღირსეულ თავისუფლებას და აი ამ სიტყვებით მინდა ჩვენ გვქონდეს ერის
თვითმყოფადობაზე აგებული ევროპული ღირებულებები, რომელიც მხოლოდ გამოადგება ერს, გააჯანსაღებს და არა დააზიანებს. მადლობა ყურადღებისათვის. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. Субтитры сделал DimaTorzok